მოგესალმებით, მეგობრებო. ამ ვიდეოში მინდა ვისაუბრო O2 სენსორსა და airfoil სენსორთან დაკავშირებით და ისინი შევადაროთ ერთმანეთს. უფრო ძველ მანქანებში 2005 წლამდე მანქანებში ძირითადად გამოიყენებოდა O2 სენსორი, თუმცა 2005-დან ზემოთ უკვე გამოიყენება airfoil სენსორი. და შესაბამისად დიაგნოსტიკის აპარატშიც განსხვავებულად ჩანს airfoil სენსორი O2 სენსორთან შედარებით რა. და ამიტომაც მინდა რომ კარგად იცოდეთ ეს ორი სენსორი რამდენად ეფექტურად მუშაობს ის airfoil სენსორი O2 სენსორთან შედარებით და დიაგნოსტიკის აპარატში როგორ ჩანს როგორ ჩანს აი ამ კონკრეტული სენსორის მუშაობა. რომ ხა ჩვენ წინა ვიდეოებში რაზეც ვისაუბრეთ, ძირითადად O2 სენსორი იყო, რომელიც გადასცემდა ინფორმაციას fuel trimებს, როგორც მოკლევადიანს, ასევე გრძელვადიანს და მაგის საშუალებით ხდებოდა, ასე ვთქვათ, საწვავის ნაკადების რეგულირება რა. ახალთაობის მანქანებში ეს ინფორმაცია გადაეცემა airfoil ratio sensors-ის მეშვეობით და ის ასე ვთქვათ კომბინაცია, რაზეც ჰქონდა საუბარი რა პარამეტრებზე დაკვირვება, უნდა მოხდეს უკვე airfoil sensors-ის და short term და long term fuel trim-ებზე დაკვნობით რა, იმიტომ რომ იქ O2 სენსორი ფაქტიურად გვაქვს კატალიზატორის შემდეგ და არა კატალიზატორამდე, რაზეც გითხარით, რომ ჩაანაცვლეს 2005 წლიდან ზემოთ. შეიძლება ბევრ მანქანებზე იყოს 2005 წლიდან ზემოთაც O2 სენსორი ორივე ადგილას კატალიზატორის წინ და კატალიზატორის შემდეგ, თუმცა უმეტეს შემთხვევაში მაგალითად აი ტოიოტებზე ძალიან 2005-მდეც იყო, მე მგონი AF სენსორს დავარქმევ, AF სენსორი კატალიზატორამდე და რა თქმა უნდა დღესაც airfoil სენსორი გამოიყენება ტოიოტებში რა ძირითადად და სხვა ბევრ მანქანაში, რომელიც უფრო ეფექტურად უზრუნველყოფს წვას და უფრო ეკონომიურია მანქანა აი ამ სენსორის გამოყენებით. პრიუსებშიც განსაკუთრებით აი ეს სენსორი გვხვდებათ რა, თუ დიაგნოსტიკის აპარატზე პრიუსი გეკნებათ შეერთებული. ანუ ქართულად დავაწერე სახელები, რო O2 სენსორს დავაწერე ჟანგბადის სენსორი, ლამბრიგივე ლამბდა სენსორი და airfoil სენსორს ჰაერის და საწვავის თანაფარდობის სენსორი. ანუ აქ საუბარი ჰაერის და საწვავის თანაფარდობა, როგორც იცით, არის 14.7 ერთთან, რომელიც არის დაპროგრამებული კომპიუტერში და კომპიუტერი ყოველთვის ცდილობს, რომ ეს თანაფარდობა შეინარჩუნოს ან დარღვევის შემთხვევაში მიიყვანოს აი ამ კონდიციამდე. თუ ანუ ეხლა დავიწყებ ისევ კონკრეტულად ამ სენსორებზე საუბარს და მინდა ორი სიტყვით გითხრათ, რომ თუ წინა ვიდეოები არ გაქვთ ნანახი, შეიძლება ცოტა გაგიჭირდეთ რაღაცეების გაგება ეხლა რაზეც უნდა ვისაუბრო და ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება, რომ ჯერ წინა ვიდეოები ნახოთ და შემდეგ აქედან დააწყებინოთ უკვე რასაც ისი ახსნასაც დავიწყებ. და ასევე თუ ზოგადად რამე კომენტარი გექნებათ YouTube-ში კომენტარის ადგილას, შეგიძლიათ ჩამიწეროთ ან კითხვა თუ გექნებათ მომწეროთ და შევეცდები მაქსიმალურად სწრაფად გიპასუხო ჩემი გამოცდილების და ცოდნაზე დაყრდნობით. და თუ ასევე კიდე მოგწონთ ჩემი ვიდეოები, subscribe-ის გამიკეთეთ და ახალ ვიდეოს კიდე როდესაც ჩავწერ, ეგრევე მიიღებთ აი ამის შესახებ notification-ს. კარგი, ეხლა მაშინ აი ამას წავშლი, მე მგონი გასაგებია. O2 სენსორი არის ჟანგბადის სენსორი, იგივე ლამბდა და airfoil სენსორი არის ჰაერისა და საწვავის თანაფარდობის სენსორი. ანუ ჩვენ როგორც ვისაუბრეთ წინა ვიდეოებში, O2 სენსორი ძირითადად აი ესე ტალღისებურად მუშაობს, ხო? აპა დიაგნოსტიკის აპარატზე აი ესეთი სურათი აქვს O2 სენსორს, მიახლოებით მოძრაობს 900 მილივოლტიდან 100 მილივოლტის ფარგლებში
და მისი ნორმალური ფუნქციონირება არის 450 მილივოლტის ფარგლებში რა. ამ პოზიციიდან თუ ეს სენსორი აი ესეთ პოზიციას იკავებს, ნიშნავს რომ გვაქვს გაღარიბებული წვა, ხოლო თუ ესეთ პოზიციას იკავებს, ნიშნავს რომ გვაქვს გამდიდრებული წვა, ხო? გამდიდრებული და გაღარიბებული წვა, ვიცით, რასაც ნიშნავს წინა ვიდეოებში ქონდა მაგაზე საუბარი. ანუ ესე იგი, თუ სენსორი ძირითადად კომპიუტერს ინფორმაციას აძლევს გაღარიბებული წვის და გამდიდრებული წვის შესახებ რა. ანუ გაღარიბებული და გამდიდრებული წვა ნიშნავს, რომ ის 14.7 ერთთან კოეფიციენტი, რაც არის, ასე ვთქვათ, მთავარი კოეფიციენტი, რაზეც აკეთებს წორებას მანქანის კომპიუტერი, არის დარღვეული, ან მეტი ჰაერია, ან მეტი საწვავია და შესაბამისად უნდა გაასწოროს fuel trim-ებით აი ეს კოეფიციენტი, ის დარღვეული სიტუაცია და მოიყვანოს ამ კოეფიციენტამდე. ანუ კიდევ ერთხელ air fuel sensor-ი, ბოდიში O2 sensor-ი, იგივე lambda sensor-ი ძირითადად აი ამ პარამეტრებით და აი ესეთი მოძრაობით ხასიათდება. თუმცა air fuel sensor-ში ცოტა განსხვავებული სიტუაცია გვაქვს რა, ანუ და აი ხა მაგასთან დაკავშირებით ვიტყვით, air fuel sensors ძირითადად ახასიათებს, ანუ ყველა მანქანას განსხვავებული განსხვავებულ დონეზე აქვს air fuel sensor. აი მაგალითად პრიუსების და ტოიოტების შემთხვევაში 3.3 ვოლტი, თქვათ აქ იყოს 4 ვოლტი და აქ იყოს 2 ვოლტი. აი ვოლტებში იზომება, დიაგნოსტიკის აპარატზე air fuel sensor-ი რო აირჩიო, ძირითადად ვოლტებში იზომება და 3.3 ვოლტი არის ის მდგომარეობა, როდესაც 14.7 ერთთან კოეფიციენტი შენარჩუნებულია მანქანებში რა. ესე იგი, თქვენ რო ეხა ნორმალურ მდგომარეობაში მანქანაზე შეაერთო დიაგნოსტიკის აპარატი და აირჩიო air fuel sensor-ის პარამეტრი და დააკვირდეთ დაკოქილ მდგომარეობაში, ან ყოველთვის live data-ზე გვაქვს საუბარი. აი ესეთ სურათი გექნება, რომ 3.3-ის გასწრივ იქნება, ესე ვთქვათ, ესეთი სწორი ხაზი. არანაირი ტალღისებური მოძრაობა არ გექნება თქვენ. მაგრამ იმ შემთხვევაში, როდესაც ხდება გაღარიბებული წვა ან გამდიდრებული წვა, შესაბამისად რეაგირებს ამაზე, რა თქმა უნდა, air fuel sensor-ი. და გაღარიბებული წვის შემთხვევაში, ანუ გაღარიბებული წვის შემთხვევაში O2 სენსორი ხო ქონდა, მცირდებოდა ხო, ქვემოთ მოდიოდა. გაღარიბებული წვის შემთხვევაში ზემოთ მოძრაობა აქვს air fuel sensors, ხოლო გამდიდრებული წვის შემთხვევაში აქვს ქვემოთ მოძრაობა. აი ესეთი მოძრაობა აქვს რა. მოდი უკეთესად დავხადავ. აი ესეთი და მე ესეთი. ანუ ეს არის გაღარიბებული წვა, მაშინ როდესაც გაღარიბებული O2 სენსორზე ვოლტის მიხედვით იკლებს, ხოლო გამდიდრებული წვა არის პირიქით, აი აქ air fuel sensor-ში. ამას დავაწეროთ air fuel ratio sensor. Air fuel ratio sensor-ში პირიქით ქვემოთ მოდის რა. ესე იგი, კიდე ერთხელ რო გაღარიბებული მოდის, გაღარიბებული მიდის ზემოთ, იმატებს, ხოლო გამდიდრებული მოდის ქვემოთ. და ეს განსხვავება გაქვთ რა. აქ, ანუ ჩვეულებრივად, როგორც air O2 სენსორის შემთხვევაში, air fuel sensor-ის შემთხვევაში რეაგირება არის ფაქტიურად ერთი და იგივე და რეკომენდაციაც არის, რომ როდესაც გვინდა რომ გავტესტოთ, მაგალითად, როდესაც გვინდა გავტესტოთ O2 სენსორი, რას ვაკეთებთ, ხო? vacuum leaks, ანუ hairs შეუშვებთ წვის ძრავში, აი ვთქვათ, აი იქ ცოტა, აი სადაც MAF სენსორი დგას, რაზეც გქონდა საუბარი წინა ვიდეოში, აი იქ თუ ცოტა, აი სადაც ეჭირება დროსელს, იმას ცოტა მოუშვებ და იქიდან მეტ hair შეუშვებ არაზომვაც, ხო? ან vacuum leaks შეგქმნით რა, სანამ hair შევაპარებთ, მივიღებთ გაღარიბებულ წვას და ამაზე O2 სენსორს ექნება რეაგირება ესეთი და თუ იმაში, რა ქვია, დროსელში შევასხამთ გაზის ბალონით, ხო? აი ეს
პროპეინს, რასაც ეძახიან ინგლისურ ვიდეოებს თუ ინდივიდუალებს თუ გაქვთ ნანახი, იქ თუ შევასხამთ გაზის ბალანს, მივიღებთ გამდრებულ წვას რა და ამაზე დასკვნა არის ის, რომ ესე იგი ოთო სენსორი მუშაობს რა, ამიტომ რადგან რეაგირება აქვს. იგივე ხდება აქაც რა. აქაც თუ იგივე პროცესებს გავიმეორებთ, ზუსტად ექნება იგივე მოძრაობა აქაც. ანუ ესეთი და ესეთი რა და მეორე ესეთი რა. გაღარიბებული, ესე იგი ამ შემთხვევაში გაღარიბებული ექნება, როდესაც higher შევაპარებ და გამდიდრებული ექნება, როდესაც გაზ შევუშვებ. თუმცა air fuel sensor-ზე რეკომენდაციას იძლევიან ესეც, რომ გატესტვის დროს ყველაზე კარგი მეთოდი არის გაზის მიცემა რა, ანუ მაღალ გაზს თუ მისცემ, ანუ აი ჩაულებრივად მანქანა მუშაობს 3.3 ვოლტი არის, მაღალ გაზს რომ მისცემთ, პირველად ხდება ესე იგი გამდიდრებული წვა და მეორე გაღარიბებული, ხო? ანუ air fuel sensor-ის რეაქცია უნდა იყოს ესეთი. ესეთი რეაქცია თუ გააქვთ დიაგნოსტიკის აპარატს, როდესაც გაზს მისცემთ, მაღალ გაზს მისცემთ, მაღალ აბაროტზე მისცემთ, მაღალ აბაროტზე აიყვანთ იმას რა ქვია ტახომეტრს, აი ესეთ რეაქცია თუ გაქვთ, ესე იგი ნიშნავს, რომ air fuel sensor-ი მუშაობს. აქ მნიშვნელოვანი რა არის კიდე, რომ რასაც უნდა მიაქციოთ ყურადღება, ამპლიტუდაა რა. ანუ თუ გაქვთ ესეთი სურათი, რომ გაზი მიეცით და უცებ წამოიღო ქვემოთ და ეს ზემოთ, აი ესეთი სურათი მოგცა, სადაც ეს დახრა უფრო პატარაა, მაგრამ ეს გადახრა მაღალია, ნიშნავს, რომ თლად ჯანსაღი air fuel sensor-ი არ გაქვს, თუმცა რეაგირება აქვს და მუშაობს, მაგრამ ანუ ძალიან ჯანსაღი არ გაქვს. ყველაზე იდეალურ შემთხვევაში ეს ამპლიტუდა უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ერთმანეთის ტოლი რა, მიახლოებული ძალიან ერთმანეთთან. ზედა გადახრა და ქვედა გადახრა, გაღარიბება, პირველი უფრო გასრულებული, პირველი გამდიდრება მიდის, ქვემოთ წამოვა შესაბამისი და მეორე გაღარიბება, ხო? და აი ესეთი მოქმედებას თუ ვიკეთებს air fuel sensor-ი შესაბამისად ეს მუშაობს. კიდე რაც არის სირთულე air fuel sensor-თან არის ის, რომ თუ ოთო სენსორი შესაძლებელია გავტესტოთ ვოლტომეტრის, მულტიმეტრის მეშვეობით რა, DVM-ს რო ეძახიან, ანუ როგორ, ხო? აი ეხა მულტიმეტრი იქ ესეთ ტალღებს ვერ დაინახავ, თუმცა როდესაც შეერთებთ მულტიმეტრს და დაპინავთ და შეერთებთ მულტიმეტრს და თუ ხედავთ, რომ მულტიმეტრი ვოლტებში მუშაობს, ხო? ანუ სადღაც აქ გავიდა 800-ზე, მერე ჩამოვიდა 300-ზე, მერე ისევ ავიდა 700-ზე, მერე ჩამოვიდა 200-ზე და აი ესეთი მოძრაობები თუ გაქვს, ესე იგი ნიშნავს, რომ ვოლტიმის, რა ქვია, მულტიმეტრითაც შეიძლება შემოწმება, რომ ესე იგი ეს სენსორი მუშაობს რა, თუ დიაგნოსტიკის აპარატი არ გაქვს. მაგრამ air fuel sensor-ის შემთხვევაში ასეთ რაღაცას ვერ გავაკეთებთ, იმიტომ რომ ჟანგბადის რაოდენობის მიხედვით თუ აქ ოთო სენსორში იცვლება ვოლტიჯი, ხო, ძაბვა მილივოლტებში, აქ air fuel sensor-ის შემთხვევაში ვოლტები არ იცვლება სინამდვილეში, აქ ეს ერთგვარი ტიპის რეზისტორია, რაზეც air fuel ratios MAF sensor-ზე ქონა საუბარი, მსგავსი რეზისტორია ესეც და აქ ძირითადად ცვლება არის ამპერაჟში რა, მაგრამ კომპიუტერი გადათარგმნას უკეთებს მაგას ვოლტებში და უფრო მარტივი რო იყოს ახსაქმელად, გეუბნება რომ მიახლოებით აი ესეთი მაჩვენებელი გაქვს ვოლტებში, თუმცა air fuel sensor-ის რეაგირება ხდება ამპერებში რა. უბრალოდ მათემატიკურად გადაითარგმნება მე ვოლტებში და შენ დიაგნოსტიკის აპარატზე ვოლტებში შეგიძლია ეს რო დაინახო და ვოლტომეტრით რატო ვიძახი ვოლტომეტს, არ ვიცი, მულტიმეტრით. მულტიმეტრით ამის დანახვის შესაძლებლობა არ არის რა და ამიტომაც ამას ვერ შემოწმებ. აუცილებლად air fuel sensor-ისთვის დიაგნოსტიკის აპარატია საჭირო, სხვანაირად ამის შემოწმება ფაქტიურად შეუძლებელია. კიდე ერთი მნიშვნელოვანი რაც არის ის, რომ სხვადასხვა მანქანებს, აი ამას წავშლი, დიაგნოსტიკის შემთხვევაში ცოტა რთულია air fuel sensor-ის დიაგნოსტიკა, იმიტომ რომ მაგალითად შეიძლება Ford-ს კარგი 14.7-თან კოეფიციენტის მაჩვენებელი ჰქონდეს 2.2 ვოლტზე, Toyota-ს Toyota-ს კონდეს 3.3 ვოლტზე და კიდევ თქვა Honda-ს კონდეს
რა ვიცი 2.8 ვოლტზე და ასე შემდეგ რა. ანუ განსხვავებული მაჩვენებელი შეიძლება ქონდეს თითოეულ მანქანას რა. და ეხლა თუ ხედავთ რომ 2.2 ვოლტზე აჩვენებს და შენ გონია რომ 3.3 ვოლტი უნდა იყოს, შეიძლება ეჭვი შეგეპაროს რომ airfuel სენსორი არ მუშაობს, თუმცა ეს ასე არ იქნება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ამბობ, განსხვავებული ბრენდის მანქანას განსხვავებული air fuel ratios მაჩვენებელი აქვს, 14.7 კოეფიციენტი შესაბამისი. ამიტომაც თუ დიაგნოსტიკის აპარატი გაქვთ ცოტა ისეთი კარგი და საშუალებას გაძლევთ, იქ არის ამოსარჩევი air fuel sensors რო ამოირჩევთ, რო უყუროთ ექვივალენტებში რა. ანუ ექვივალენტებში ნიშნავს რას, რომ აი ესეც არის 14.7 ერთთან, ესეც არის 14.7 ერთთან და ესეც არის 14.7 ერთთან, ხო? ოღონდ განსხვავებული ბრენდის შემთხვევაში. და ეხლა შენ ხო არის ეს, ანუ ამას ხო არ უყურებ, ანუ ამას ვერ უყურებ, ხო? შენ უყურებ მხოლოდ ამ ვოლტებს. და აქედან გამომდინარე, რომ შენ იცოდე მუშაობს თუ არა ეს კონკრეტული სენსორი, ამიტომ აირჩევ ექვივალენტებში. და ექვივალენტებში ნიშნავს, რომ ეს კონკრეტული არის გათანაბრებული ერთთან რა. ანუ თუ მაგალითად ფორც უკეთებ დიაგნოსტიკას და ნახეთ რომ ექვივალენტები აირჩიეთ და ეს air fuel ratio sensor-ის მაჩვენებელი ერთი სტოლია და ანუ აი ესე ერთი აქ და აი ერთის გასწვრივ მიდის, ხო? ესე იგი ნიშნავს რომ ეს კარგად მუშაობს და დაცული არის ის კოეფიციენტი 14.7 ერთთან. მაგრამ თუ ერთისგან გადახრილია ეს, ხო, მაშინ სხვა მიმართულებით მიდიხარ. ეხლა შესაბამისად იგივე რასაც რაც ვთქვით, ხო? როდესაც გას მის მანქანას და დაინახავ რომ აი ესეთ მოძრაობას გაგიკეთებს და გადაიხრება ვთქვათ პირველად 1.80-0.95-ზე და შემდეგ ავა 1.1-ზე, ხო? ესეც ნიშნავს, რომ ესე იგი რეაგირება აქვს ამ სენსორს და აი ამ რიცხვებს თუ დაუკვირდებ, ანუ თუ გრაფიკს არ შეხედავ და უბრალოდ რიცხვებს დაუწყებ ექვივალენტებში ყურებას და გაზის მიცემის დროს 0.95-დან ავიდა 1.1-ს და მე ისევ დაუბრუნდა 1-ს, ესეც ნიშნავს, რომ ეს კონკრეტული სენსორი მუშაობს და არ ჭირდება კონკრეტულად ცოდნა ან ინტერნეტში მოძებნა კონკრეტულად აი ამ air fuel ratio sensors კონკრეტული ბრენდისთვის მაჩვენებელი რა აქვს რა. 2.2-ა, 3.3-ა თუ 2.8 არის რა. და ეს გაგიმარტივებთ უფრო დიაგნოსტიკას. ხო, ანუ air fuel sensors ასევე უწოდებენ O2 სენსორისგან განსხვავებით. ანუ კიდევ ერთხელ ამბობ, O2 სენსორი თუ რაზეც ვთქვით თავიდან, თუ ზომავს გაღარიბებულია თუ გამდრებული, ანუ რიცხვებს ვერ აძლევს კომპიუტერს, ხო? რატო აქვს ეხა უპირატესობა, მოდი ვისაუბროთ, რატო აქვს უპირატესობა air fuel ratio sensors O2 სენსორთან შედარებით და რატო გადაწყვიტეს რომ ეს ჩაენაცვლებინათ, ანუ კატალიზატორი, ხო? კატალიზატორის შემთხვევაში ხო გვაქვს ესეთი რაღაცა რა, რომ ესე იგი ვთქვათ გვაქვს ჩვეულებრივად ძრავი 4-ცილინდრიანი, თითოეულზე მოდის ესეთი კოლექტორს ეძახიან თუ არ ვცდები, და აი აქ დგას ერთი სენსორი, რომელსაც ეძახიან upstream sensors, მერე მოდის კატალიზატორი და კატალიზატორის შემდეგ დგას მერე კიდე მეორე სენსორი, რომელსაც ეძახიან downstream sensors რა. აი ეს upstream sensors თანამედროვე მანქანებში ჩაანაცვლეს air fuel ratio sensors-ით რა. და მეორე სენსორად დატოვეს ისევ O2 სენსორი, უმეტეს შემთხვევაში ეგრე ხდება რა. რატო ჩაანაცვლეს ეს სენსორით? თუ O2 სენსორის შემთხვევაში ხდებოდა მხოლოდ იმის განსაზღვრა, წვა გაღარიბებულია თუ გამდიდრებული და მაგის მიხედვით კომპიუტერი, ესე იგი, იწყებდა უკვე short-term fuel trim-ის მომატებას, რაზეც ჰქონდა საუბარი, და როდესაც short-term fuel trim-ს იმდონეზე აიყვანდა, რომ O2 სენსორი დაიწყებდა ისევ ტალღისებურ მოძრაობას და ჩათვლიდა, რომ უკვე საკმარისად დაამატა ან დააკლო ბენზინი, ხო? აი მაგის მიხედვით უკვე ხდებოდა კორექტირება 14.7-ზე.
ანუ ის ოთუ სენსორი ამბობს ან გაღარიფებულია წვა ან გამდიდრებულია რა და ამიტომაც მას უძახიან ვიწრო დიაპაზონის იმას სენსორს რა მაშინ როდესაც air fuel ratio სენსორის შემთხვევაში პირდაპირ ეს ამბობს რომ რა კოეფიციენტით მოდის 14.7 ერთთან ხო არის რაც უნდა იყოს იდეალური კოეფიციენტი ხო მაგრამ შეიძლება იყოს 13 ერთთან ან 12 ერთთან ან 17 ერთთან, ხო? ანუ ამის დიაპაზონი განსაზღვრეს 10 ერთიდან 20 ერთამდე კოეფიციენტის ფარგლებში რა. შესაბამისად 10 ერთიდან 20 ერთამდე 20 ერთამდე თანაფარდობის ასე ვთქვათ, ჭრილში, რეინჯში air fuel სენსორი ზომავს მას რა ქვია სასაწვავისა და ჟანგბადის თანაფარდობას და პირდაპირ ეუნება კომპიუტერს, რომ თქვათ არის 13 ერთთან და კომპიუტერმა ზუსტად იცის რამდენი უნდა დაამატოს და არელოდება ნელ-ნელა მატებით short term fuel trim-ის შემთხვევაში, რაზეც ქონდა საუბარი, რომ ნელ-ნელა short term fuel trim უმატებს და მეორე ოთუ სენსორი რო გაასწორებს, მეორე უკვე აჩერებს იქ მატებას, რო ხდება რომ ეს არის საკმარისი დონე და შემდეგ გადასცემს ამ ინფორმაციას long term fuel trim-ს, ხო, რაზეც ვისაუბრეთ. ანუ ამ შემთხვევაში პირდაპირ ეუნება ეს კომპიუტერს, რომ აი ეს არის კოეფიციენტი, ვთქვათ არის 13 ერთთან და შესაბამისად უნდა დაუმატოს 13 ჰაერია და 1 მოცულობის ბენზინია, ხო? შესაბამისად კომპიუტერმა უკვე იცის, რომ 1.4 ანუ ან საწვავი უბრალოდ საწვავი უნდა მოაკლოს, ხო, ჰაერს ვერ ამატებს, ხო? საწვავი უნდა მოაკლოს ისე, რომ ეს კოეფიციენტი აიყვანოს 14.7 ერთამდე, რა. და აი სუპირატესობა აქვს რა, უფრო ეკონომი, უფრო სწრაფად ახდენს კომპიუტერი რეაგირებას და შესაბამისად წვაც უფრო ეკონომიურად მიდის თანამედროვე მანქანებში. უფრო 2005-დან ზემოთ, როგორც ვთქვით. მეტი ფაქტიურად აქ არაფერი არ გვაქვს, რაზეც მინდა რომ ხაზი გამესვა, ძირითადად ეს არის და დიაგნოსტიკის აპარატში, როგორც ვისაუბრეთ, air fuel სენსორი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სენსორია. ანუ ეს ფაქტიურად short term fuel trim და long term fuel trim იგივე დარჩა, უბრალოდ ინფორმაციის მიწოდების წყარო შეიცვალა ოთუ სენსორიდან air fuel სენსორის მიმართულებით 2005-დან ზემოთ მანქანებში. უფრო ძველ მანქანებში, როგორც გითხარით, ორივე სენსორი არის ოთუ სენსორი. კარგით, მადლობა, კარგად ზანდებოდეთ.